ისმის შეკითხვა. ტიტანიკის მთავარ გმირს, პერსონაჟს ხევსურული სამოსი აცვია თუ არა? საუბარი გახლავთ მოხუცებული როუზის პერსონაჟზე, რომელიც მთელი ფილმის განმავლობაში დაახლოებით სამჯერ ჩნდება, როდესაც ის თავის ისტორიას ყვება და ჩვენ ახლა ეკრანზე შეგვიძლია ვნახოთ ეს სამი გამოჩენა და უკვე ხევსურულ სამოსზე გავაკეთოთ აქცენტი. პირველი გამოჩენა ეს გახლავთ მაშინ, როდესაც ის იგებს ამბავს, რომ სკერზე იპოვეს ტიტანიკის ნარჩენები, მეორე გამოჩენა არის მაშინ, როდესაც ის გუნდთან მიდის უკვე და იწყება საუბარი და აი მესამე გამოჩენა არის უკვე ისტორიის თხრობა ბოლოხაში, სადაც უკვე ვხედავთ მას არც ისე შორი ხედით, არ გვაქვს ბევრი საშუალება იმისა, რომ სამოსზე დავაკვირდეთ, მაგრამ სამაგიეროდ დეტალებში არის ძალიან მნიშვნელოვანი ორნამენტები, რომელიც ზუსტად გავს ხევსრულს. ახლა მეორე შეკითხვა, 25 წელია გასული ტიტანიკის გადაღების შემდეგ, ეს ლეგენდარული ფილმი ალბათ რამდენჯერ გვაქვს ხომ ყოველას ნანახი და აქამდე რატო ამ არასდროს დავკვირვები ვართ? როგორც აღმოჩნდა, ჩვენ უბრალოდ სუსტმა თვალმა არ მივაქციეთ ასეთ დეტალებს ყურადღება, მაგრამ აღმოჩნდა გოგონა, ახალგაზრდა მეგი ბეჟანიშვილი, რომელიც გახლავთ დიზაინერი და რომელიც მუშაობს ქართული სამოსის წარმოებაზე, ახლებურად გათანამედროვებულად შექმნილ ქართულ ტრადიციულ სამოსზე და ზუსტად ამიტომ მის მახვილ თვალს არ გამოპარვია ამ ორნამენტების დანახვა ტიტანიკის ყურების და ნახვის დროს. ჩვენ ახლა შეგვიძლია მეგის პირადად მოусმინოთ და გავიგოთ ეს ისტორია, თუ როგორ მივიდა მისი თვალი, ასე ვთქვათ, ამ ორნამენტებამდე და როგორ დაინახა როუზის კაბაში ხევსურული ფრაგმენტები. ჩემ დასთან ჩავედი სტუმრად და მეგობრები იყვნენ შეკრებილები და არჩევდნენ რა ფილმი ეყურებინათ და ასეც რთავდნენ წინ ტელევიზორში რაღაცებს გადავხვდნენ და შემთხვევით ეს ტიტანიკის ეს კადრი ამოვარდა. და რომ შევხედე, რაღაც ძალიან მეცნო ფერები მივამსგავს ხევსურულს და აი ხევსურული ქათები თქო ვიყურა და ნუ იქ დაცინა დავიწყოს ახალი ქათები და რაღაც ყველგან ეგელანდება და ნუ ამოვედი მე რა სახლში. გადავახვია ეს კადრები ცალ-ცალკე და ნუ რაღაც კიდე უფრო და უფრო ვამსგავსები, თუმცა ეხა ბოლომდე ვერ ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ არ ჩანს თავიდან ბოლომდე ეს დეტალი. ადრეც მინახავს ტიტანიკი, მაგრამ არ დაუკურებული ვარ, ეხა სკოლის პერიოდში უყურე და მაშინ ეს ქართულ კოსტუმებზე არ მქონდა ისეთი კლევები ჩატარებული და მე რა უკვე რო შევიცვალე პროფესია და ქართული კოსტუმების კერვა რო დავიწყე გათანამედროვება, უკვე თვალი ასე ვთქვათ გაიწრთნა და რაღაც მიეჩიასავი და უკვე ძალიან მივამსგავს ეს ხევსურულ ორნამენტს. აი აქ ძალიან მივამსგავს. ერთთან ეს ჯვარის ორნამენტები, რა ვიცი, არც ერთ იმაში არ მხვდება. ხო, აი აქ თითქოს ისეთ ჩანს, რომ თითქოს მიკერებული აქ ეს საყელო. და ხევსურულ ქათიბებს აქ ოქლოსაც ეძახდნენ, იშვიათად ხდება ესე საყელოთი, მაგრამ მე ერთი ნახე, იმას ჰქონდა ესეთი საყელო მიკერებული და ჩახატული ჯვარებით ნახე, კი აი ჯვრები და ფერებით და აი თვითონ ეს ქსოვილის ფაქტურა ძალიან მიადას. ხო, ასეთი დეტალებზე დაკვირვება, ვთქვათ, გადიდება ამ ყველაფრის და ეჭვები ერთია, მაგრამ მეორეა პროფესიული და ზუსტი პასუხი და მე ძალიან მინდოდა მქონოდა საფუძვლიანი პასუხი იმისა, რომ ეს მართლაც არის ხევსურული ორნამენტი თუ არა. ამისთვის დაუკავშირდი ქალბატონ ელისო არაბულს, რომელიც გახლავთ ამ საქმის ნამდვილი მცოდნე, ის არის ტრადიციული ხევსურული სამოსის მცოდნე და სპეციალისტი და სიმართლე გითხრა, ეკა ძალიან ნერვიულობდი, როდესაც მივედი ქალბატონ ელისოსთან. მან გადაღებაზე უარი გითხრა, მან უბრალოდ მითხრა, რომ მომიტანე ფოტოები ვნახავ და ვიტყვი ან კი ან არა. და ბოლოს დიახ მან თქვა კი. მან შეხედა თუ არა ამ ნამუშევარს, მან ზუსტად დააკავშირა ხევსურულ ორნამენტთან და აღმოჩნდა, რომ ეს არის ნამდვილად ხევსურული ორნამენტი, ეგრეთ წოდებული ჯვრული ნაქარგი და მთელი ეს კანტი, რომელიც როუზის კაბას აქვს შემოვლებული, საყელოზე არის ნამუშევარი, რომელსაც შიბით ნაქარგსაც ეძახიან. ეს არის ქარგვის ერთ-ერთი მეთოდი ხევსურულად, ასე არის დამშვენებული და თან ასევე გაჩნდა შეკითხვა იმისა, რომ საიდან მოხვდა ეს ხევსურული ორნამენტები ტიტანიკში, ხომ? და როგორც აღმოჩნდა, ქალბატონმა ელისონ გვითხრა, რომ კი არის შემთხვევები, როდესაც მსგავსი ფორმები, მსგავსი ორნამენტები სხვადასხვა კულტურებში მეორდება, თუმცა ზუსტი დამთხვევა იმისა, რომ ორნამენტი, მასალა, ფერთა განლაგება და ნაქარგობა, ანუ მეთოდი იყოს ერთნაირი, არის შეუძლებელი ასე დაემთხოს და ეს ნამდვილად გახლავთ ხევსურული ორნამენტი, რომელიც საიდან მოხდა როუზის კაბაზე ჩვენ არ ვიცით. თავისთავად ტიტანიკის კოსტიუმების დიზაინერი გახლავთ დებორა ლინ სკოტი, რომელსაც ჩვენ დაუწყეთ ძებნა, მისი მისამართები ვიპოვეთ, მიუწერეთ მას რამდენიმე მისამართზე, ერთ მისამართზე მოგწერეს, რომ ის უკვე აღარ მუშაობს ამ ორგანიზაციაში, თუმცა ჩვენ კვლევას ვაგრძელებთ, ვცდილობთ დაუკავშირდეთ ტიტანიკის კოსტიუმების დიზაინერს და გავარჩიოთ როუზი ქართველი იყო თუ არა. ასე ამას ჩვენს მაყურებელს აუცილებლად გავაგებინებთ. დიდი მადლობა.